მაგაც ირფასება დავიბანე და ხან ნელ-ნელა ვემზადები იმისთვის რომ წავიდე და ავცრათ იქა. ხო, და ვფიქრობ ახლა რა უნდა ჩავიცვა. დამიწერეს კომენტარებში რომ ისაო, ესე იგი სულ ერთი და იგივე კაბა გაცვიაო პლაჟზეც და მაღაზიაშიცო. წარმოგიდგენიათ თქვენ? ესე იგი, იქნება და მე ვარ მინიმალიზმის მიმდევარი, სულ ერთი კაბა მინდა რომ მეცვას. ან იქნება და არა მაქ და ამიტომაც ერთი კაბა მე რა ტეხავს რომ პლაჟზეც და მაღაზიაშიც ერთი კაბა მაცვია? ხა მე თო ჩემო რა აზროვნება აქვს ოქს? აი ჩემი გრძელით მა, იცით რა, თმაზე უკვე დავიწყე ფიქრი, რომ რაღაცა ან შევიჭრა, ან რაღაცა. ჯერ არ გამიზდია ძლივს გავიზარდე და უკვე რაღაცა სიახლე მინდა. ოღონდ ეგ ჩემ თავში მწიფდება და როდის რა იქნება, მერთმა იცის, იმიტომ რომ მე ჯერ არ ვიცი. აა რა ჩავიცვა დღეს, არ ვიცი. მინდა რომ ვიყიდო შავ ბრეტელიანი, ეს მაიკა. საერთოდ. მე თუ მკითხავ, ქალს უნდა კონდეს აუცილებლად შავ ბრეტელიანი მაიკა, თეთრ ბრეტელიანი მაიკა და ბეჟი. შავი, ანუ შავი, თეთრი, ბეჟი და პასტელის ვარდისფერი. ნახეთ, რა ლამაზი შარვალი მაქვს და ამ ეს თვითონ არის ფართო. ის სულ არის ფართო და ფართხუნა და ამას არ უხდება ასე ფართხუნა ზედა. მინდა ბრეტელიანი. შავი ახლა იმიტომ მინდა, რადგან ერთყიდულობ და არა ყველა ფერს ერთად. შავი იმიტომ მინდა, რომ ევაი ხარი პატარა და ყველა ფერს ზედ მისოს. თეთრი მე ილაქება და შავს მაგალითად შოკოლადის ლაქა არ დაიმჩნევა. ხო და ახლა ჩემო ძვირფასებო გავიშრობ თმას. კიტუნები გავიხეხე. მიყვარს ან ესე ენას რო გადაუსვალ კბილებს და აი რო ტკვარცალებს ისეთი სუფთარო ძალიან მიყვარს ეს შეგრძნება. ეხლა ჩავიცმევ, დაგაპაუზოთ, ჩავიცმევ, ამას თავზე გადავიდა, ცოტა შევიმშრალებ და მე წავიდა ფენი, ჩემი მიდიანი მაგნიტში რაღაც რაღაცები უნდა იყიდო. ხო, მე იქამდე თმას გავიშო. ჩემს ლამაზ გზელ თმას, რომელსაც რაღაცას ვუპირებ და არ ვიცი თან რას. ამ ინდიკა მოვიდა, ახლა გაჩვენებთ. ნახეთ. მე ასე გამოიყურება. ასე ლამაზად. უი, ამისი ისმედო იმაში. პულტი. იმაში. როგარ ეცხე? ხო. ჯიბეში. გარეთ არის დაკიდებული შორტი? აბა რა ძირს იქნება? თან წვიმდა წუხელ? ეგ ვინდას გავა? აუ ის პულტი. ხო. კაპუჩებული იქნება ის. გარეთ შიგნით თუ ჩარეცხა რა აზრია? და ჩარეცხა. ჯიბეში თუ გადადა ისე გარეთ. თლიანი არ გაგურეცხე, ერთ ადგილას ამოვრეცხეო. ეს სულ არ არის, ამოვარდნი. თუ თავდაყირა კიდია. ჯიბეები მათე? აი, ეს არის, აჰა. იხო? დედა. ხა. წამიგდიენიათ. ჩავსვათ. პულტი იმისი, ტრიპოდის. მოკა ჩავიცნო და დაუბრუნდე. რა მე პირველი ჯერი ვიცი რომით ამიწერი ნინი? სინოვაკი. ისევ სინოვაკი უნდა გავიდე. კი, აბა რა. ეს მაი. სხვადასხვა შეიძლება. არა, ეს მაიკა მიყვარს ძალიან. და რა იცი რომ სინოვაკი? ხო რა ვიცი, კაცო იქ ხო წერია და გვაჩვენეს კიდევაც. ტერანოვაში მაგ ნაყიდი რამდენი ხის წვი? უკვე მიაქვს წერილი ნელ-ნელა. რომ თუ მოვახერხე დღეს შავ ბრეტელიან ზედას ვიყიდი. ძალიან პრაქტიკული და ძალიან კარგია. და ძალიან აუცილებელი. მუსიკა, მუსიკა. მუსიკა არის ჩემი მტერი ბათუმის საღამოს ვლოგზე.
რამდენი ვიწვალე ხმა დაუწიე რა არ გავაკეთე და მიუხედავად მაგისა ეს საავტორო უფლებები მომივიდა. ნეტა იქნება ოდესმე YouTube-ზე, როგორც TikTok-ზე რა მუსიკაც გინდა ის დადე. ხა თავიბან, იმიტომ რომ ამის სუნი არ მიდა თმაზე ამ ის. გინდა რამე ფოლიპუში. არა, არა, ფე. შეიძლება ლობიანები იყიდოთ ამ. აუ. სადა იქ? არ მოგეწონა? ბლას ის სადაც ხება, ლავაში. აუ. ლობიანები. ჰოთდოგიც აქვთ. ფენოვანში ჩადებული ისა. სოსისი. ხაჭაპური, ის გუშინ შე რა დაიწუნე. და ლობიანი. ესე იგი ვიყიდო. გავიყიდო. რავი, თუ უნდათ კითხე. ლობიანები გუნდათ ბავშვი. ლობიანები. თვითონ ლობიანი. მეც მინდა ერთი. ამ ხაჭაპური მინდა. აა, ფორნიკე ხაჭაპური ანდრიას ლობიანი. არუჩე. ეს არა ლობიანი მინდა. აი, ლობიანი. მოიცა რამდენი ლარისაა ეგ? მაგ ბარაც მგონი არიღები. აუ. რამდენი ლარის იქნება? ლობიანი, ლობიანი, რა გეს ლობიანები? ლობიანები ღეს ლარ ნახევარი. 3 ლარი, ხაჭაპურები? 2. 7 ლარი. შენ არ გინდა? მერე ვიანგარი შევუკვე. მეც მინდა. მერე შენ და მე შვი 2 ლარი ხო გიქს? 3 მინუს 4 7. ბავშვებს? კაცო, ბავშვების ლარ ნახევარ, ლარ ნახევარ. 3 ლარი. მერე 2 ლობი 2 ხაჭაპური 7 ლარი. 2 ხაჭაპური მე ხაჭაპური არ მინდა. არ გინდა? ლობიანი მინდა. მაშინ ის ნახევარი. მოიცა, მოიცა, მოიცა. შენ და თორნიკეს 7-ია. შენ და თორნიკეს გინდათ ხაჭაპურები 4 ლარი. მე და ანდრეს გვია ლობიანები. ლია შენ? აა, თორნიკე ხაჭაპური ასოცია. ლობიანები. თორნიკეს ლობიანი უნდა. წეღა რა, ის მინდა ხაჭაპურიო? ხო და რა ვიცი. ლობიანი უნდა 2-ს, ამას ანდრეს გვია 3. შენს ლობიანი. ხო. ეს 4 ნახევარი. მერე 6 ნახევარია. მომეც 7 და აა შენ მოგეწონა ხო ეგენი? კი. ნუ ეხა რა ფასად ვიხდი იმის შესაბამისად კი. როგორც ლობიანი ხო? ხო. დაახლოს რა. ანუ გალში გვინდა კიდე. რა, ბამბა გააქვს? გალში გვაქვს გვინდა კიდე წყალი, ბავშვისთვის სნო, ხო, ერთი. ხო, ხო. ერთი სნო. ორი, ერთი წალი, მეტი. მაწონი? ორი მაწონი. აი, მაწონი ევასთვის საღამოს ვიყავ. საღამოს გამის. ეხა ლიასთვის, ლიას მაწონი. წყალი, ეგ არის, ეგ ლია იგი მაგას. ანუ მე რა არ უნდა რა უნდა დამავიდეს. კოკა-კოლა ის აუ ბარამბო ბანკომატი არის ზუსტად იმის აი შენ რა ყიგლობ ხოლმე ბოსტონეულს ხო იცი მაგას და მაგნიტ შორის აა მაგნიტის პული გინდა მივდივარ მეტი რა გინდა ხო ახლა მეტი არაფერი ჩა მივდივარ ხო მე მაგალა პრინციეს ლიბერტიში იღებნე უი ლიბერტიში საქართველოსია ლეთ ლიბერტისის ბანკომატიც არის იქ ლიბერტისი და ისიც არის ცოტა შაქარი წმინდანი ერთად შაქარი წმინდანი ხო ნახევარი კი ხო მიდი მიდი ვარ მიდი ხა მოს რო იძენ დავდე აღარ მეკუ ესაც ცხოველყოფილობის ამბავი. ეხლა რა ჩანს ოფენს? ამოჩი, ბავშვი უკარი ხვა და წევიდი. მე ამის შეკვა მოდი რა ხდება? შუკარი ერთუ ამი. მოიყვანე. აგერ დგას კაცო, აღა მოიყვანო ეხლა ის. კაი მოიცა ყურეს გავიკეთე.
კონა კონა ვარდის კონა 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 დედის კონა ვარდის კონა ეს ისე ადვილად იხსნება? ასე უნდა? ასე წავიდე. ნასკი რა თქმა უნდა? ნასკი სახში ფეხში შველი რო დადის? სახში არა, ნასკი. მე ვახადე მას სახში ვაცნობ. და ფეხში შველი რო დადის, მაინც ცივია. მე მაგალითად ფეხში შველი ვერ ვივლი იატაკზე. მუსიკა. ციტრამდე ინწერია მაქვს კონა კონა ვარდის კონა ეს ხელი თუ ადაიჭირე ხდება ხეხი რა მინდოდა რომ მეთქვა, ესე იგი რომ ამბობენ ხოლმე რომ პატივს არ ცემო შენს მაყურებელსო ვიდეოზე იბანო იცვამოდა ასე შემდეგ. ხო, ძალიან მინდა რომ გაიგოთ, ეს არის ჩემი კონტენტი, აბსოლუტურად არავის პატივს ცემულობა არაფერ შუაში, ის რომ მე არ ვიცვამ რიფს, ეს არის ჩემი მსოფლმხედველობის ნაწილი. მე ვთვლი რომ ქაის მკერდი ისეთივე ბუნებრივი და მშვენიერია, უფრო მეტად მშვენიერი ვიდრე კაცის, და
ასეთივე ბუნებრივი როგორც კაცი. კაცი შეუძლია იაროს, შიშველმა შეუძლია იაროს მაიკით, ხო? ქალსაც შეუძლია რომ იაროს მაიკით, ან ტოპიკით, რიფის გარეშე. ჩემი აზრით ეს დემონიზირებულობა უნდა მოიხსნას, ეს სტიგმები უნდა მოშორდეს. ჩვენ არ უნდა ვიაზროვნოთ აი ასე. ჩემი არხი არის ჩემ ცხოვრებაზე. ანუ არამარტო იმაზე სანყიდლებზე რომ მივდივარ, ანუ ჭა, არამედ იმაზეც რომ მაგალითად თმას ვიშოპ, ყურს ვიწმენთ, შეიძლება კბილზე, ანუ ვემზადებით მე თქვენ ახლა ერთად. არის ძალიან ბევრი ვიდეო, ვემ გავემზადოთ ერთად. ისინი არის დადგმული, ეს არის ნამდვილი. თუ ის ადამიანებიც ნამდვილს გაჩვენებდნენ, იქაც ეს დაგხვდებოდათ. ვისაც არ მოსწონს რეალობის ყურება, შეიძლება წავიდეს ძალიან ბევრი უამრავი ვიდეო შეფუთული, სადაც ადამიანები, ანუ დადგმულს გაჩვენებენ ჩემი დილა და ვითომ ძინავთ, სიამდეში უკვე მაკიაჟით იღვიძებენ. შეგვიძლია წახვიდეთ და იმას უყუროთ. ანუ ჩემი არის ნამდვილი. გრამი კოსმეტიკა სახეზე არ მაქვს არაფერი, არ მისვი არც ტონალური, არაფერი. თუ ვისმე, ამასაც თქვენთან ერთად ვაკეთებ. ვისაც ეს სინამდვილე გიყვართ, აი ჩათვალეთ, რომ უყურებთ შოუები რო არის, ხო იცით? აი პირდაპირ ეთერში როა შოუები, სადაც ადამიანმა ჩამოს უნდა დაიძინოს რაღაცა, ხო? ასეთია ჩემი არხის კონტენტი. იმედია, ოდესმე გაიგებს ყველა ამას, ანუ всё, არაფერ შუაში არ არის, აქ არც არავ შეურაცხყოფა და აბსოლუტურად არც არაფერი. საერთოდ. ფიქრობ მოკლე კარეს შეჭრას. მაგრამ ჯერ იქამდე, სანამ მოკლე კარეს შევიჭრი, 1000 სხვა რაღაცას გავიკეთებ. ოღონდ როდის დადგება ეგ მომენტი არ ვიცი. არ მითხრათ ხო თქვიო. ახლა დავასრულებ ამის გაშრობას და მე რა ახლა დილის ვიდეოცას ატვირთი მაქვს, ეს ვიდეოცას ატვირთი მაქვს, გუშინ საღამოს ერთი ვიდეოცას ატვირთი მაქვს. ანუ გარეთვარ გასასვლელი, იმიტომ ამ სახლიდან ვიდეო არ იტვირთება. Просто запросто. Всё. Я когда нужно найти инфу по учебе, ничего не понимаю, где искать. Я когда надо найти аниме скрин, которые я видел лишь раз в жизни 2 года назад. Эс არის იმაზე ადამიანს რა საინტერესებს, იმას რა ადგილად და რაკაკად ყოლობს. აი ეს რა არის უკან ვინ დადის? როგორც ყოველთვის. ვიღაც საშინელი. დანცულკები არ ყოველთვის. ხო. ახლა და კიდე. კი, გასაგები ამ ესმის მე ის რომ წამოვით თან იქ წავით აქ მოვჩი მე. ბოლოში სველი მაქვს როგორც ყოველთვის, მაგრამ არ შემიძლია გული დამატოს, ნახეთ როგორ სველია ბოლოში. მე მესმის რომ ამ კონტენტს არიღებდნენ ადამიანები. მე მესმის, რომ შეიძლება ეს არის ახალი. შეიძლება კი არა ქართული YouTube-ისთვის, საერთოდ ვლოგების, დილის ვლოგების და ამ ნამდვილი კონტენტის შემომტანი, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ. და ანუ
ახლა ნეუნელა წამოვიდა, ბევრს მოეწონა, ბევრი მოტივაციის, ბევრისთვის მოტივაციის წყაროა, რაც ძალიან მიხარია. ბევრი ცდილობს, რომ გააკეთოს, ასევე რაც ძალიან მიხარია. და ეს ასმობდი აზრი დამაის. ხო, ანუ გასაგები რომ ბევრი მიჩვეულია იმას, რომ უნდა დაнахოს სასწაული ეფექტებით გადაღებული დადგმული სცენარი, რაღაც მოგონილი ვიდეო, რომელიც არის რაღაც 10 მაქსიმუმ 15 წუთიანი და მორჩა. გასაგებია რომ ბევრი ამას არის მიჩვეული, მაგრამ უკვე წელიწადზე მეტია. მე ვიღებ lifestyle ვიდეოებს, წინ მივდივარ, ვითარდები თერთად და დროა რომ ამასაც უკვე მიეჩვიოს ხალხი და გაიგოს, რომ ანუ ეს არის ნორმა. მე ვცხოვრობ პირდაპირ ეთერში, შეიძლება ითქვას და ეს არის ნორმალური, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური, ეს არის ჩემი კონტენტი, არავის შეურაცხყოფა და 1000 სისულელების ბოდვა არ არის საჭირო. Ну, ისე რა თქმა უნდა, გულისხმობ იმას, ვისაც არ ესმის. და მე რა ამის გამო რო არესმით, სხვა საყენებენ შეურაცხყოფას. დავიღალე. ეხლა მე მინდა ანდროს, ჩემ ტელეფონი მანდ არის, ლურჯი. ახლა წარმოდგენა რა მაგ. რატომ ბატარეის ქალაქი ბერთმი არა დიდი ქალაქი. თუ არიცი ქაურობა ვერ ორიენტირდები და უკვე გიჭირს ძალიან. და ესე იგი, SMS-ი მაქვს მოსული, ნახეთ. ვიზიტი დაჯავშნილია. ბათუმის ნომერ 1 პოლიკლინიკა, ბათუმი აბუსერიძის 2. აბუსერიძის 2. წარმოდგენა არ მაქვს, სად არის აბუსერიძის 2. აი, წარმოდგენა არ მაქვს. დავიღალე. დავიღალე. ხო, ხო. ხალხნა დავიღალე. უშა კარგია დაც. რა დაიბანდა, რა დაიღლები. ხათა შეიძლება მეკითხეთ, რა წავიკითხე? ასე იგი, ეს თი რაღაც წავიკითხე რა? ადამიანს აქვს იმდენი ენერგია თულმე რამდესაც ხარჯავს. აი მე მაგალითად ყოველთვის ისე იყო, რომ აბსოლუტურად ყოველთვის ნაკლებ ენერგიას ხარჯავდი ფიზიკურად. ანუ მოძრავი ბავშვი არ ვიყავი, მე რესულ წიგნებს კითხულობდი მთელი ბავშვობა და ანუ ენერგია არასდროს არ მქონდა ბევრი. აი მაგალითად ხო არიან ქალები, რომ ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ, კიდევ ენერგია აქვს. აი მე ვიცნობ ეგეთ ქალებს, რომ ძილ სამსახურში წავლენ, ფიზიკურ სამსახურში მთელი დღე იმუშავებენ, მერე მოვლენ სახლში, საჭმელს გააკეთებენ, სახლს დაალაგებენ და ღამის 12 საათი და ის მისი ხმა ისმის, როგორი სიცოცხლით სავსე იცით, რომ ეხა გაიყვიდა. მე ფიზიკურად არ შემიძლია. აი აქ ხა მაგალითად იმას რა ქვია, შორტებს ტანსაცმელს რა, ხო, ევასაც რო ვრეცხავ, ჩემსაც ევასთან ტანსაცმელთან ერთად ვერ ვრეცხავ. ევას რამდენიმე ტანსაცმელს რო ვრეცხავ, უკვე ისე ვიღლები, მე უნდა დავისვენო 1-2 საათი და მე რა უნდა გავრეცხო ჩემიც, თორე ანუ ერთად აი ბევრი საერთხის გარეცხვა, ბევრი რაღაცის გაკეთება ფიზიკურად, ანუ არა მარტო სახში, არამედ ზოგადად, რაც ფიზიკური გასაკეთებელია, ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ფიზიკურად ვარ ძალიან განუვითარებელი და სუსტი, ანუ ფიზიკური აქტივობის თვალსაზრისით რა, ძალიან ნაზი ვარ, იმიტომ რომ არაფერს არ ვაკეთებ, არ ვაკეთებდი ფიზიკურად, არც ვარჯიში, არც სახლის საქმეებში, ბავშვობაში, აი ესე ინტელექტუალურად ვარ გაზრდილი, ლია ამბობ და არაფერი არ სჭირდება, წიგნები იკითხავს, დანარჩენს მეც მოასწრებსო და სულ მთელი ბავშვობა მეცადინეობდი, ვკითხულობდი, მეცადინეობდი, ვკითხულობდი, მეცადინეობდი, ვკითხულობდი. ხო, და ანუ წავიკითხე რომ ადამიანს, ესე იგი, რაც მეტს აკეთებს, მეტი ენერგია ეძლევა. ანუ ორგანიზმის მიერ რა გამომუშავდება, თუ ნაკლებს აკეთებ ან არ აკეთებ, ენერგიაც არ გეძლევა, იმიტომ რომ არ გჭირდება. ანუ ორგანიზმი ხო არის ძალიან და საჭიროების მიხედვით არის და ეხლა ვცდილობ რომ ნელ-ნელა გამოვიმუშაო, რომ ანუ უცებ რომ ეცადო, ხო, იმენა დავარდები, რასაც ვქვია. ნელ-ნელა მინდა რომ გამოვიმუშაო. აი მაგალითად მინდა რომ ვირბინო ხოლმე დილას, თორნიკესთან და იკასთან. თქო, მე ჩემი ტემპით ამა თავი, თორე მე იმენა გული დამარწყავს ამათთან ერთად რომ ვირბინო. ხო,
და ეს რა ქვია, მინდა კიდე რომ მე მეტი საქმის კეთებაც ვცდილობ, ეხა აქ ხოლმეს მეც ვაკეთებ, ვიდრე თბილისში ვაკეთებდი, ვცდილობ რომ საქმეც მეტი ვაკეთო. ევაც მაგალითად აქ რა მოვდიოდი ხოლმე, ევა რო არ მყავდა მეოთხე საათზე, მე ხო პირველზეც ხო, აი უკვე ვიხრჩობოდი ხოლმე რა და ეხლა ევა მომყავს ამოვდივარ ხოლმე და ვკაჩავ. ანუ მაშინ უარესად ვიყავი ხოლმე, როცა ევას გარეშე ამოვდიოდი მარტო აქ, ვიდრე ეხლა ვარ ხოლმე. ორია, ცოტა ყელი მდგივა და თმასველი მაქვს. ორდა ჭკვიანი ხარ ნინი? შენზე ჭკვიანი არავინ მეგულება. ნახე თმე მაგ როგორ დამისველო მაიდ. მოგაძვირვაზებო, ასეთი იყო ეს ვლოგი, ეხა წავალ. ცოტა რამეს ვუყურებ. მე ორი ვიდეო მაქვს ასპრეთი გაერთვა გასასვლელი და უმეტესწილად დავისვენებ. რა ზე ვლაპარაკობდი რას ვამბობ? მიყვარხართ.